მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. დაველოდოთ აბა მონაწილეებს, მსმენელებს, რომ შემოგვიერთდნენ. ეს ძალიან საინტერესო თემა გვაქვს სასაუბრო. ამიტომ დავალოდოთ აბა მსმენელებს, რომ ნორმალურად შემოგვიერთდნენ. გავაზიაროთ აუცილებლად, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაგვერთოს, მეტმა ადამიანმა შეძლოს სარგებლის მიღება და თავიანთ კითხვებზე ასევე პასუხის მიღება. ვინც მიერთდებით და არ მიცნობთ, გეტყვით, რომ მე ვარ თინათინ ბასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს მთელი მსოფლიოს ირგვლივ დავეხმარო თავისი შინაგანი ძალის პოვნაში. და დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო თემა, ოლიმპიური სიმშვიდე, როგორ მოვიპოვოთ ოლიმპიური სიმშვიდე და როგორ გავაკეთოთ ისე, რომ ირგვლივ არაფერი და არავინ არ გვაღიზიანებდეს. შეიძლება იფიქროთ, რომ ეს არის ძალიან რთული, ან ეს არის შეუძლებელი, მაგრამ საბედნიეროდ ეს არის შესაძლებელი და ამის შინაგანი ძალა ჩვენში არის. გავაზიაროთ ვიდეო, რომ თქვენი მეგობრები შემოგვიერთდნენ და მითხარით მანამდე, სანამ საუბარს დავიწყებ და როგორ ისმის ჩემი ხმა ერთიდანათამდე, რომ რაღაც უკავშირი მომცეთ, რამდენად კარგად ისმის. მგონა კომენტარები ჩანს. ველოდებით თქვენგან უკავშირს, რომ გავიგო, რამდენად კარგად ისმის ჩემი ხმა. აუცილებლად ვაზიარებთ ამ ჩართვას. და ასევე ვიტყოდი, რომ ყველაზე აქტიური მონაწილე და აქტიურობაში შედის კომენტარების დაწერა, გაზიარება, კითხვების დასმა, მიიღებს ჩემგან დღეს აღამოს საჩუქარს ბაირონ კეითის სამუშაოს ერთ ინდივიდუალურ სესიას ჩემთან და თუ თქვენ ბაირონ კეითის სამუშაოს შესახებ არ გსმენიათ, ვიტყოდი, რომ ეს არის ძალიან ძლიერი ფსიქოლოგიური მეთოდი, რომელიც საქართველოს ჩამოვიტანე და რომლის ერთი სესიის შემდეგაც ჩვენი ცხოვრება ნამდვილად იცვლება, ტრანსფორმირდება და ჩვენში უდიდეს შინაგან ძალას პოულობთ. ამიტომ თქვენი აქტიურობით ძალიან საინტერესო გამოცდილების მიღება შეგიძლიათ. მითხარით, როგორ ისმის ხმა, რომ დავიწყო უკვე დღევანდელ თემაზე მუშაობა. აქ არ ვიცი, ამ კომენტარები მე არ მომდის. კარგით, ვიტყვი, რომ დღეს არის ძალიან საინტერესო თემა. დღეს საუბრობ, დღეს პასუხობ შორენა ხუციშვილის შეკითხვას, რომელიც ასე ჟღერს, რომ როდესაც ჩვენ თავზე მუშაობთ სიმშვიდის მოსაპოვებლად, იმისთვის, რომ თავისუფლად შევძლოთ ზოგადად ურთიერთობები, საკმარისია მხოლოდ ჩვენ თავზე მუშაობა. სხვაებიც ხომ უნდა ცდილობდნენ და აცნობიერებდნენ. ოჯახის წევრებს გულისხმობ, რომლებიც იმის გამო, რომ ჩვენთვის კარგი უნდათ, ძალიან ერევიან ჩვენს პირად ცხოვრებაში და ისე ცდილობენ მოაგვარონ, რომ ჩვენ არაფერს გვეკითხებიან. თუ მარტო ჩვენ ვცდილობთ, ჩვენ თავში ვიპოვოთ სიმშვიდე, ამით ურთიერთობები ხომ არ იცვლება. გამოდის, უნდა დაამთავრო ამ თემაზე მათთან საუბარი. ანუ ამ სიმშვიდის მოპოვება ხშირ შემთხვევაში ურთიერთობების და საკითხის დამთავრების ხარჯზე ხდება. მადლობა ნინო უკავშირისთვის. საბედნიეროდ ზურფასო შორენა შესაძლებელი არის ისე, რომ აი ესეთ თემებზე
ოჯახის წევრებთან ყველაფერი კარგად დავალაგოთ და არ მოგვიწიოს დაუშვათ ამ თემის დახურვა, შეგვიძლია ეს ძალიან ღიად და გახსნილად განვიხილოთ, ისე რომ მათი აზრიც მივიღოთ და საკუთარი აზრიც დავაფიქსიროთ და თან ეს ყველაფერი მოხდეს ისე რომ საკუთარ თავთანაც ჰარმონიაში ვიყოთ და სხვა ადამიანებთანაც ვიყოთ ჰარმონიაში და გეტყვით როგორ არის ეს შესაძლებელი. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენგან მოვისმინო ზოგადად რა არის საკითხები ან ურთიერთობებში ან ზოგადად ცხოვრებაში რომელიც თქვენს სიმშვიდეს არღვევს რომ შორენას კითხვაზე პასუხს რომ გავცემ დავუშვათ თქვენი მაგალითებსაც შევეხო რომ ასე ვთქვათ თქვენთვის კიდევ უფრო სასარგებლო იყოს დღევანდელი ჩართვა და საუბარი რომ დავუშვათ მომწეროთ რა ურთიერთობებში როგორი თემები არღვევს თქვენს სიმშვიდეს, ცხოვრებაში როგორი ფიქრები არღვევს თქვენს სიმშვიდეს და ეგ სურთ რომ სიმშვიდე შეინარჩუნოთ, იყოთ ჰარმონიაში, მაგრამ ეს გირთულდებათ და არც ისე მარტივად გამოხდით. რომ ერთი-ორი სიტყვით თქვენს დაწეროთ, თქვენს ცხოვრებაში როგორ ხდება, რაც გამოყავხართ წყობიდან, ასე ვთქვათ, რა გაგარგვინებთ სიმშვიდეს, რა გაღიზიანებთ, როგორი ადამიანები, როგორი ურთიერთობები და როგორ დროს კარგავთ ხოლმე სიმშვიდეს. და სანამ თქვენ დაწერთ, მანამდე ვიტყოდი იმას, რომ საბედნიეროდ ერთი ადამიანი საკმარისი არის სიმშვიდისთვის და ეს ადამიანი ვართ ჩვენ. და რას ნიშნავს ეს? რომ ჩვენ გვაქვს უდიდესი შინაგანი ძალა, რომ საკუთარ თავშივე დავასრულოთ კონფლიქტები. ნახეთ როგორ ხდება ცხოვრებაში, ძირითადად თუ დავაკვირდებით ურთიერთობები. პრობლემა წარმოიქმნება, ან რაღაც გაუგებრობა არის, ან რაღაც სტამათი არის, ჩვენ გვინდა რომ სხვა ადამიანები შეიცვალონ, ან ისინი იზიარებდნენ ჩვენს აზრს, დაგვეთანხმნონ ეს ადამიანები, ვიყოთ ერთ აზრზე, ან დაუშვათ გადმოვიდნენ ისინი ჩვენს აზრზე, მოგვისმინონ, ანუ ასეთი მოთხოვნები გვაქვს ხოლმე სხვა ადამიანებთან მიმართებაში. და ეს თითქმის ყველა ადამიანს გვაქვს, მეც მაქვს ხოლმე ძალიან ხშირად და ამ შემთხვევაში ჩვენ გარეთ ვეძებთ გამოსავალს, რომ ის ადამიანები უნდა შეიცვალონ და ისინი უნდა მოგვერგონ, რომ დავუშვათ ჩვენ ჰარმონია მოვიპოვოთ საკუთარ თავთან და მათთან და ვიყოთ მშვიდები, ვიყოთ ბედნიერები, ლაღები და თავისუფლები. მაგრამ ჩვენი შინაგანი ძალა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს კონფლიქტი ან ეს მოთხოვნები, რაც სხვა ადამიანების მიმართ გვაქვს, ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, აღარ გქონდეს და რას ნიშნავს ეს, რომ საკუთარ თავთან გავარკვიოთ პირველ რიგში ყველაფერი, რასაც სხვა ადამიანებისგან ვითხოვთ და უბრალოდ რეალობა მივიღოთ ისეთად, როგორიც არის, ადამიანები მივიღოთ თავიანთი აზრებით, თავიანთი შეხედულებებით, ისეთებად, როგორებიც არიან და ჩვენ ასე ვთქვათ, დარჩეთ საკუთარ აზრზე, მოусმინოთ საკუთარ თავს და ასე ვთქვათ, ჩვენში მოვიპოვოთ სიმშვიდე. აი მაგალითად, შორენა ამ კითხვის დასმის დროს ესეთ რაღაც ახსენებს, რომ როდესაც ჩვენ თავზე მუშაობთ სიმშვიდის მოსაპოვებლად, იმისთვის რომ თავისუფლად შევძლოთ ზოგადად ურთიერთობები, საკმარისია მხოლოდ ჩვენ თავზე მუშაობა და ეს არის საკმარისი და რას ნიშნავს, რომ საკმარისია. აი, როდესაც არის კონფლიქტი ან გაუგებრობა, ძირითად შემთხვევაში სიმშვიდეს რა გვაკარგვინებს? გვაკარგვინებს ის აზრი, რომ მაგალითად ისინი ისე არ უნდა ფიქრობდნენ, როგორც ფიქრობენ, რომ ისინი ჩვენ ცხოვრებაში არ უნდა ერეოდნენ, ისინი უნდა იზიარებდნენ ამ აზრს, ან არ უნდა იზიარებდნენ ამ აზრს. ანუ რაღაც მოთხოვნები რეალობის არ მიიღება. იმ ადამიანების შეხედულებების არ მიიღება. ის მოთხოვნები, რომლებიც გვიჩნდება მათ მიმართ, რომელიც რეალობას ეწინააღმდეგება, სწორედ ეს გვაკარგვინებს სიმშვიდეს. და სწორედ ამას გაშეშებულია, არ ვიცი კაცი რატო არ ისმის კარგად. თქვენთან როგორ აჩვენებს უკავშირი რომ მომცეთ? რამდენად ისმის, რამდენად კარგად ჩანს გამოსახულება?
კეთი გამოსწორდა კადრი თუ კიდევ ცუდად ისმის? ვინც გვერდებით რომ ან დავუშვათ ვინც უსმენთ რომ მომცეთ უკავშირი რამდენად კარგად ხედავთ, რამდენად კარგად ისმის, იმიტომ რომ კეთისგან არ ისმის, კადრი არის გაშეშებული. ისმის კარგად გავაგრძელო საუბარი თუ თქვენთანაც გაშეშებულია კადრი? გასწორდება კარგად ჩანს. აჰა. ძალიან კარგი, დიდი მადლობა ნანუკა. ხო, და ანუ რა არღოს ჩვენ სიმშვიდეს და რა იწვევს სტრესს? იწვევს ის ფიქრი, რომ მაგალითად ოჯახის წევრები ან ახლობლები ან ჩვენი მეგობრები უნდა იზიარებენ მაგალითად ჩვენ აზრს, როდესაც ისინი არ იზიარებენ. ანუ რაც რეალობას, დიდი მადლობა მაია, ანუ რაც რეალობას ეწინააღმდეგება ძირითადად ის იწვევს ჩვენში კონფლიქტსაც, სტრესსაც, უთანხმოებასაც და სიმშვიდის დაკარგვასაც. ანუ თუ მაგალითად რაღაც საკითხზე გვინდა შევთანხმდეთ მე და ჩემი ოჯახის წევრები, როგორც აი ამ შემთხვევაში შორენას სურს რომ თავის ოჯახის წევრებთან იყოს შეთანხმებული რაღაც კონკრეტულ საკითხზე, დიდი მადლობა თეა. ანუ შორენას სიმშვიდეს არღოს ის აზრი, რომ მისი ოჯახის წევრები უნდა იყვნენ სხვანაირები, ან უნდა ფიქრობდნენ სხვანაირად და ჩვენი შინაგანი ძალა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ შეგვიძლია ისინი მივიღოთ იმ ფიქრებით, იმ აზრებით, იმ შეხედულებებით, ისეთებად, როგორებიც არიან, ანუ არ შევცვალოთ ისინი, არ შევეწინააღმდეგოთ მათ და ამავდროულად ჩვენ დავრჩეთ საკუთარი თავის ერთგულები, საკუთარი აზრის ერთგული, საკუთარი შეხედულების ერთგული და თუ ჩვენ ამას საკუთარ თავში ვახერხებთ, ამ შემთხვევაში ჩვენ ვიპოვებთ შინაგან სიმშვიდეს, შინაგან ჰარმონიას და ჩვენთვის აღარ აქვს იმას მნიშვნელობა თუ დავუშვათ ისინი გვეწინააღმდეგებენ, არ გვეწინააღმდეგებენ, ჩვენ მათ ვიღებთ, ჩვენ მათ ვუსმენთ და ჩვენ მათ მიმართ გვიჩნდება რაღაცნაირი ემპათიის შეგრძნება. აი მაგალითად, უფრო კარგი გასაგები რო იყოს, საკუთარ მაგალითს მოვიყვან. ზოგადად მე და ჩემი ოჯახის წევრები ძირითადად ერთ აზრზე ვართ ხოლმე და ყველაფერში თანხმდებით, ძირითადად ესე ხდება ხოლმე, მაგრამ არის რაღაც საკითხები, რაზეც დავუშვათ მე ჩემი აზრი მაქვს, ჩემი ოჯახის წევრებს აქვს თავიანთი აზრი. და რაღაც პერიოდის წინ, დაახლოებით 1 თვის წინ, იყო ერთი საკითხი გადასაჭრელი ჩემს ცხოვრებაში, სადაც მე ჩემი აზრი მქონდა და ჩემს მშობლებს, ჩემი ოჯახის წევრებს მქონდა თავიანთი აზრი. და როდესაც თავიდან მოვისმინე და გავაცნობიერე, რომ ეს აზრები ერთმანეთს ეწინააღმდეგებოდნენ, რაღაცნაირად შიგნიდან ვიგრძენი სიმშვიდეს ვკარგავდი და რაღაცნაირად სტრესულ მდგომარეობაში ვიყავი, მაგრამ ძალიან დამეხმარა მე ამაში ბაირონქეთის სამუშაო და ამ თემაზე მუშაობა, იმის გაცნობიერება, რომ მე ანუ სამკითხოდით რა გავაცნობიერე, ვიტყვი რომ არსებობს 3 სახის საქმე ბაირონქეთის სამუშაოს მიხედვით, ჩემი საქმე, შენი საქმე და უფლის საქმე. ანუ ჩემი საქმე, ჩემი ფიქრები, ჩემი შეხედულებები, ჩემი აზრები, შენი საქმე, ანუ სხვა ადამიანის შეხედულებები, ფიქრები, ის თუ როგორ ცხოვრობს, ის თუ რის ჯერა, ის თუ რა შეხედულებები აქვს და უფლის საქმე, ანუ რასაც უფალი წყვეტს, რასაც ანუ იმაზე მეტი ვიდრე ადამიანები წყვეტენ და როდესაც ჩვენ ვცდილობთ სხვა ადამიანის საქმეში გადავიდეთ, ან უფლის საქმეში გადავიდეთ, ამ დროს ჩვენ კარგავთ სიმშვიდეს, ამ დროს ჩვენ ვართ სტრესში, რადგან ეს არის ჩვენი კონტროლის მიღმა. ანუ მე თუ ვფიქრობ, რომ სხვა ადამიანი სხვანაირად უნდა ფიქრობდეს, სხვანაირად უნდა იქცეოდეს, სხვა შეხედულებები უნდა ქონდეს, მე გადავდივარ სხვა ადამიანის საქმეში. რაც ჩემი გადასაწყვეტი არ არის, რაც არ არის ჩემი კონტროლის ზონა და მე აქ მაქვს სტრესი, ანუ აქ ვიღებ სტრესს, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, გადავდივარ იქ, სადაც ჩემი საქმე არ არის. და ეს კარგად გავაცნობიერე, რომ მე უნდა დარჩენილიყავი ჩემს საქმეში, ანუ რა არის ჩემი შეხედულება, რა არის ჩემი აზრი, რა არის ჩემი სიმართლე, ასე ვთქვათ, რასაც მე შიგნიდან ვეთანხმები და რა არის დაუშვათ ჩემი ოჯახის წევრების აზრი, შეხედულება და მათ მივეცი არსებობის უფლება ისეთად, როგორიც იყო, ანუ თავიანთი შეხედულებები, თავიანთი აზრით და უცბად იმ ხელაშინაგანი სიმშვიდე ვიგრძენი, რომ
თუ მანამდე ფიქრებით მათ რაღაც დოზით ან ვეწინააღმდეგებოდი ვერ ვიტყვი, მაგრამ ანუ არ ვეთანხმებოდი რაღაც დოზით, მე დავიწყე ამის მიღება და მოსმენა. ოღონდ სხვანაირად, ანუ რა დგას ამის მიღმა, ანუ ყველანაირი წინააღმდეგობის გარეშე უბრალოდ მოსმენა და მე ძალიან ბევრი რაღაც აღმოვაჩინე საკუთარ თავში. აღმოვაჩინე ის, რომ მათი მოსმენით შემიძლია საკუთარ თავს უფრო კარგად მოусმინო. თუ დავუშვით რაღაც არ ვეთანხმები, ამ აზრს თუ მე ვიღებ და ვაძლევ არსებობის საშუალებას, აქედან გამომდინარე მე შემიძლია კიდევ უფრო ღრმად ჩავიდე საკუთარ თავში, კიდევ უფრო ღრმად მოусმინო საკუთარ თავს და ისიც გავიგო, რასაც აქამდე საკუთარ თავთან დიალოგში მე ვერ ვიღებდი. ანუ ასე ვთქვათ, როდესაც თუნდაც ოჯახის წევრებს აქვთ სხვა აზრი, ან სხვა ადამიანებს აქვთ სხვა აზრი, ან მეგობრებს აქვთ სხვა აზრი, იმ ფიქრით, რომ ისინი ასე არ უნდა ფიქრობდნენ, ჩვენ გადავდივართ მათ საქმეში და ჩვენ მათ ვეწინააღმდეგებით, საკუთარ თავსაც ვეწინააღმდეგებით და თან რეალობასაც არ ვიღებთ. ანუ რეალობას ვებრძვით. როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ისინი ფიქრობენ ისე, როგორც უნდა ფიქრობდნენ, ისე როგორც ფიქრობენ, რეალობა არის, რომ ისინი ასე ფიქრობენ. რეალობა არის, რომ მათ ესეთი აზრი აქვთ და იშორენა უწერია, რომ ესე იგი, სხვებიც ხომ უნდა ცდილობდნენ და აცნობიერებდნენ. ოჯახის წევრებს გულისხმობ, რომლებიც იმის გამო, რომ ჩვენთვის კარგი უნდა, ძალიან ერევიან ჩვენს პირად ცხოვრებაში. ანუ თუ ოჯახის წევრები ერევიან პირად ცხოვრებაში, ან სხვა ადამიანები ერევიან პირად ცხოვრებაში და რეალობა არის ესეთი, რომ ადამიანები ერევიან პირად ცხოვრებაში, ფიქრი და იმის დაჯერება, რომ ისინი არ უნდა ერეოდნენ, ეს არის სტრესული. იმიტომ რომ ეს ეწინააღმდეგება რეალობას. მაგრამ თუ ჩვენ მივიღებთ ამ ფიქრს, რომ ამ მომენტში ისინი ერევიან და ისინი უნდა ერეოდნენ, რახან ისინი ერევიან და რეალობა არის ესეთი, ჩვენ ამ დროს ვიღებთ რეალობას და რაღაცნაირად რეალობასთან თანხმობაში ვართ და შემდეგ უკვე უფრო ჰარმონიით ვაგრძელებთ, ასე ვთქვათ, წინსვლას და ვაგრძელებთ უკვე საკუთარი პრიორიტეტების დასახვას, მათთან დიალოგს და სრულიად სხვა შინაგანი მდგომარეობით მოქმედებს, როდესაც ჩვენ მათი მეგობრები ვართ და არა მათი მოწინააღმდეგეები, მათი რაღაცნაირად მათ ვუსმენთ და არ ვეწინააღმდეგებით და ეს გვაძლევს ძალიან დიდ შინაგან ზალას, რომ წარმოიდგინეთ უბრალოდ თქვენი ცხოვრება, რომ ადამიანები დავტოვოთ ისეთებად, როგორებიც არიან, დატოვოთ ისეთებად, როგორებიც არიან, თავიანთი ფიქრებით, თავიანთი შეხედულებებით, თავიანთი აზრებით, თავიანთი ზრუნვის ელემენტებით, თუნდაც მათი აზრით რა არის ჩვენთვის კარგი, ან რა არ არის ჩვენთვის კარგი, ან როგორ ჯობია ჩვენთვის რომ გავაკეთოთ, უბრალოდ იმ შეხედულებებით, როგორებიც აქვთ და ჩვენ ამას არ შევეწინააღმდეგოთ და უბრალოდ მივიღოთ ისეთად, როგორიც არის. და უბრალოდ ამასთან ვიყოთ თანხმობაში, არ გულისხმობ, რომ აუცილებლად ასე გავაკეთოთ, მაგრამ უბრალოდ მათ მივცეთ არსებობის უფლება. რადგან მათ აქვთ არსებობის უფლება, რახან ისინი არსებობენ, რახან ეს აზრები არსებობენ, ისინი უნდა არსებობდნენ. ანუ რეალობა არის იმის ძალიან კარგი ინდიკატორი, რა უნდა იყოს, ან რა არ უნდა იყოს. და როდესაც რეალობას ვიღებთ, ჩვენ ვართ ჰარმონიაში და რა თქმა უნდა, აი ამ რეალობას უკვე ჩვენ შეგვიძლია მოვარგოთ ჩვენი სიმართლე, რა არის ჩვენი აზრით სწორი ჩვენთვის და ამის აღმოჩენა შეიძლება საკუთარ თავთან ურთიერთობით, საკუთარი თავის მოსმენით, ჩაღრმავებით და ამის ძალიან კარგ საშუალებას გვაძლევს ბაირონ კეითის სამუშაო, უძლიერესი ფსიქოლოგიური ინსტრუმენტი, რომელიც საქართველოს ჩამოვიტანე, ქართულად თარგმნე და ახლა მის ბაირონ კეითის ერთ-ერთ საუკეთესო წიგნს თარგმნე ქართულად, რომელიც ალბათ გაზაფხულზე უკვე გამოსული იქნება და გამოვცემთ ამ წიგნს. და თუ თქვენ გაინტერესებთ ბაირონ კეითის სამუშაოს შესახებ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოთ, საკუთარ თავზე გამოსცადოთ და თქვენ ცხოვრებაში ასე ვთქვათ, მოახერხოთ შინაგანი სიმშვიდის შენარჩუნება, საკუთარ თავში მოძებნოთ შინაგანი ძალა, რომელიც სიმშვიდეს შეგანარჩუნებინებთ და აღმოგაჩენინებთ, შეგიძლიათ ჩაერთოთ ასე ჩემს ონლაინ პროგრამაში, რომელსაც ქვია გააღვიძეს შინაგანი ძალა. და ანუ რისი თქმა მინდოდა, რომ ზუსტად აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ სიმშვიდე რომ შევინარჩუნოთ და ასე ვთქვათ ირგვლივ ადამიანები ან სიტუაციები არ ვაღიზიანებდნენ, ძალიან მნიშვნელოვანია რომ რეალობა მივიღოთ ისეთად, როგორიც არის. ძალიან მომწონს ბაირონ კეითის ერთი ფრაზა, რომელიც დაახლოებით ქართულად ასე ჟღერს, რომ როგორ უნდა მივხვდე, რომ ის უნდა იყოს, რაც არის, რეალობა მაჩვენებს, რომ ეს არის.
ან როგორ უნდა მიხვდე, ეს ესე უნდა იყოს თუ ეს ესე არ უნდა იყოს. რეალობას შევხედოთ რა ხდება რეალობაში. თუ დაუშვათ სხვა ადამიანები ცდილობენ ჩვენ ცხოვრებაში ჩარევას, თუნდაც სიყვარულის სახელით, რომ დაუშვათ რა არის ჩვენთვის კარგი, რა აჯობებს ჩვენთვის, ისინი ამას აკეთებენ სიყვარულით, იმიტომ რომ ისინი ზრუნავენ ჩვენსა და ფიქრობენ, რომ ეს იქნება ასე ჩვენთვის უკეთესი. ანუ ამას არ აკეთებენ ცუდი განზრახვით და ამის მიღებით ჩვენში შემოდის კიდევ მეტი სიმშვიდე, იმიტომ რომ ვაფასებთ, რომ ისინი ჩვენზე ზრუნავენ, მათ ძალიან ვუყვარვართ და მათ ვუსმენ და აი ეს მოსმენა გვაძლევს იმის საშუალებას, რომ საკუთარ თავსაც კარგად მოусმენ. თუ ჩვენში არსებობს რაღაც ეჭვები, რასაც საკუთარ თავს არ ვუმხელთ ხოლმე და სადღაც ვახშობთ ხოლმე, ამ შემთხვევაში აი ზუსტად ასეთი აზრების მოსმენა, რასაც ადრე ვეწინააღმდეგებოდით, აი ამის მოსმენა და ამის მიღება გვაძლევს საშუალებას, რომ საკუთარ თავს უფრო კარგად, უფრო ხომად ჩავუღმავდეთ და მოვიპოვოთ ჰარმონია როგორც საკუთარ თავთან, ასევე სხვა ადამიანებთანაც. და თვითონ აი შორენა მეკითხებოდა რომ დაუშვათ მარტო მე ერთი საკმარისი ვარ საკუთარ თავზე თუ ვიმუშავებ დაუშვათ შეიძლება ისინი არ შეიცვალონ მაგრამ საბედნიეროდ როდესაც ჩვენ ვიცვლებით შიგნიდან სხვა ადამიანებიც იცვლებიან ყოველთვის ასე ხდება. ჩვენ ვიცვლებით და მთელი სამყარო მოყვება. იმიტომ რომ ჩვენ როდესაც შევიცვლებით, ჩვენ სხვა თვალით ვიყურებით, ჩვენ აღარ ვეწინააღმდეგებით სამყაროს, ჩვენ სხვა ადამიანებში აღარ ვიწვევთ იმ ფიქრებს და იმ აზრებს, იმ დამოკიდებულებას, რასაც ადრე ვიწვევდით, რახან ადრე გაცნობიერებული არ ქონდა ჩვენი ის თუ რისი გვჯეროდა დაუშვათ ის თუ რას ფიქრობდით მასზე საკუთარ თავზე როგორი ურთიერთობა ქონდა საკუთარ თავთან სხვა ადამიანებთან და ეს ყველაფერი რას ნიშნავდა ჩვენთვის და როდესაც ამას ვაცნობიერებთ უკვე ვხედავთ იმის მიღმა რა ხდება ის გვჯეროდა რაც არის რეალობა და სხვა ადამიანებშიც უკვე არც კონფლიქტს, არც წინააღმდეგობას და არც ასე ვთქვათ დისჰარმონიას აღარ ვიწვევთ. ისინი მოყვებიან. ჩვენ ვიცვლებით და ისინი მოყვებიან, რადგან ჩვენ მათ სხვა თვალით ვუყურებთ უკვე, სხვა ყურით ვუსმენთ, უფრო გაცნობიერებულად და ისინი ბუნებრივია ჩვენი გაგრძელებები არიან. და რას ნიშნავს გაგრძელებები, რომ ჩვენ საკუთარი თავის აღქმით აღვიქვამთ სხვა ადამიანებს და რისიც გვჯერა, აქედან გამომდინარე ვხედავთ სხვა ადამიანებს, აქედან გამომდინარე ვხედავთ და აღვიქვამთ ჩვენს ცხოვრებას. და როდესაც ჩვენ ვიცვლებით, ეს აღქმები იცვლება, მათშიც სხვას ვხედავთ, მათაც სხვანაირად აღვიქვავთ და სწორედ ეს ნიშნავს იმას, რომ თუ ჩვენში ეს კონფლიქტი არის მოგვარებული და გადაჭრილი, ეს კონფლიქტი გარეთაც არ არსებობს. ანუ შიგნით ამ კონფლიქტის მოგვარებით, ამ უთანხმოების მოგვარებით შესაძლებელია გარეთ ყველანაირი კონფლიქტი მოაგვაროთ და რა თქმა უნდა შიგნით ჰარმონიის მოპოვებით გარეთ სხვა ადამიანებთან, ზოგადად სხვადასხვა სიტუაციებთან შევიქმნათ ჰარმონია და ამის შინაგანი ძალა საბედნიეროდ გვაქვს. ანუ რა ხდება, რომ ჩვენ არ გვიწევს სხვა ადამიანების შეცვლა, არ გვიწევს გარემოების შეცვლა, იმიტომ რომ დამეთანხმებით ალბათ რომ ეს ძალიან დიდ დროს, ენერგიას, ძალისხმევას მოითხოვს, რადგანაც არსებობს უამრავი ადამიანი, არსებობს უამრავი სიტუაცია და ეს სათითაოდ რომ დავჯდეთ და ყველა შევცვალოთ, ან ყველა მოვარგოთ საკუთარ თავს, ან ჩვენ შეხედულებებს, ეს არის ძალიან სტრესული. ამ დროს თითქოს ვართ რაღაცნაირად კონტროლის ილუზიაში, ჩვენ მათ ვაკონტროლებთ, ჩვენ დავუშვათ როგორც გვინდა ისინი ისე ფიქრობენ, ან მათ ისე უნდა იფიქრონ, როგორც ჩვენ გვინდა, ან ისეთები უნდა გახდნენ როგორები ჩვენ გვინდა, ეს ძალიან დამღლელი არის და რაღაც მხრივ ეს არის მართალი. იმიტომ რომ ისინი უნდა იყვნენ ისეთები როგორებიც არიან და მათ აქვთ თავიანთი ცხოვრება, თავიანთი თავი, ასე ვთქვათ, თავიანთი თავისუფლება რომ აირჩიონ, ისე იფიქრონ, როგორც ისინი ფიქრობენ, ისე იცხოვრონ, როგორც ისინი ცხოვრობენ და არ არის ეს, ასე ვთქვათ, სწორი გზა, რომ მათი შეცვლით, მათი, ასე ვთქვათ, გადაკეთებით ჩვენ მოიპოვოთ ბედნიერება ან ჰარმონია საკუთარ თავთან. კი შეიძლება ეს ვცადოთ, მაგრამ ეს არის ძალიან ხანგრძლივი გზა, ძალიან რთული გზა არის და შეუძლებელი ერთი ცხოვრება ალბათ არ გვეყოფა, რომ ყველა ადამიანი მოვარგოთ საკუთარ თავს, მაგრამ ამის საწინააღმდეგოდ, ანუ მეორე გზა რა შეგვიძლია ავირჩიოთ? შეგვიძლია ავირჩიოთ საკუთარ თავზე მუშაობა, საკუთარ თავის ჩაღრმავება, იმის გაცნობიერება, თუ რა გვაღიზიანებს სხვა ადამიანებში, რატო გვაღიზიანებს და რას ნიშნავს ეს ჩვენთვის. სინამდვილეში საკუთარ თავში ხომ არ არის ის, რაც სხვაში გვაღიზიანებს.
ახასიათებს და ხშირ შემთხვევაში ეს ასეც აღმოჩნდება ხოლმე და აი ამ დროს, როდესაც გადავწყვეტ, რომ ჩვენ თავზე ავიღოთ პასუხისმგებლობა, ჩვენს აზრებზე ავიღოთ პასუხისმგებლობა, ჩვენ შეხედულებებზე ავიღოთ პასუხისმგებლობა, ზოგადად ჩვენს ცხოვრებაზე ავიღოთ პასუხისმგებლობა, ამ შემთხვევაში მოგესალმებით ზვიად, ამ შემთხვევაში ჩვენში არის უკვე ის ძალა, რომელიც ჩვენ ცხოვრებას ცვლის, ჩვენს საკუთარ თავს ცვლის და შეგვიძლია საკუთარ თავზე მუშაობით საკუთარ თავზე და ცხოვრებაზე პასუხისმგებლობის აღებით და შიგნით არსებული ცვლილებების მოხდენით უკვე გარემო შეიცვალოს ჩვენს ცხოვრებაში. ანუ ხდება შიგნით ცვლილება, გარემოც იცვლება. თუ ანუ სხვა შემთხვევაში რას ვაკეთებთ, გარემოს ცვლით, რომ შიგნით ცვლილებები გამოვიწვიოთ, შიგნით ბედნიერება გამოვიწვიოთ, თავისუფლება გამოვიწვიოთ. რატო არის მის? მეთქობა რაღაც ინტერნეტი არ არის აქ. არც ხმა, არც გამოსახულება. არ ვიცი, არის მის ახლა. ძალიან წუხარ. თქვენს სასტუმროში კარგი ინტერნეტი უნდა იყოს. კი, აქ ვარ. ისმის ახლა აბა უკავშირი მომეცით თუ შეიძლება. ჩვენი არის ყველაფერი ძალიან კარგი. დასთავარი მეგობრებო, ვაზიარებთ აუცილებლად. ვიდეოს რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩაგვერთოს, რაც შეიძლება მეტი ადამიანისთვის იყოს ეს სასარგებლო, ბევრმა ადამიანმა მიიღოს თავის კითხვებზე პასუხი და მოკლედ გავაზიაროთ და ვინც იქნება ყველაზე აქტიური, ვინც კომპიუტერით შემოდი, კომპიუტერით სამწუხაროდ არ კეთდება ლაივ ჩართო, ხოლმე ტელეფონით არის ეს შესაძლებელი და ვინც აქტიურად დაწერს კომენტარებს, დასვამს შეკითხვებს და გააზიარებს თავის გვერდზე, დღის ბოლოს გამოვაცხადებ, ასე ვთქვათ, ვინ იქნება ყველაზე აქტიური და მას ვაჩუქებ ერთ ინდივიდუალურ სესიას ბაირონ კეითის სამუშაოთი. ეს სესია არის უდიდესი ცვლილების მომხდენი თქვენს ცხოვრებაში. კი ბატონო, უფრო ხმამაღლა ვისაუბრებ, უდიდესი ცვლილების მომხდენი შეიძლება გახდეს თქვენს ცხოვრებაში, ამიტომ იაქტიურეთ და მიიღებთ აი ამ ძალიან საინტერესო გამოცდილებას და შესაძლებლობას. ხო, რა ადგილას ვიყავი, სიმართლე გითხრათ, დამავიწყდა. ხო, ვსაუბრობდი იმაზე, რომ ჩვენ შეგვიძლია აი ეს გავარჩიოთ საკუთარ თავზე მუშაობა და სწორედ საკუთარ თავზე მუშაობით გასაგებია, მადლობა. საკუთარ თავზე მუშაობით უკვე გარეთაც გამოვიწვიოთ ცვლილებები. ჩვენს კონტროლის ზონაში დარჩენით. ანუ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არსებობს სამი საქმე, ჩემი საქმე, შენი საქმე და უფლის საქმე. თუ მე გადავდივარ სხვა ადამიანის საქმეში, ან უფლის საქმეში, ანუ რა როგორ უნდა ხდებოდეს ცხოვრებაში, ან სხვა ადამიანები როგორ უნდა ფიქრობდნენ, ან სხვა ადამიანები როგორ უნდა იქცეოდნენ, რისი უნდა სჯეროდეთ, რისი არ უნდა სჯეროდნენ, რა ცხოვრების წესით უნდა ცხოვრობდნენ, ამ შემთხვევაში მე გამოვდივარ ჩემი საქმიდან და გადავდივარ სხვა ადამიანის საქმეში, ანუ ფიქრებით ვიწყებ სხვა ადამიანის ცხოვრებას და გადავდივარ იქ, სადაც არ არის ჩემი კონტროლის ზონა. ამ შემთხვევაში ამის ბუნებრივი შედეგი არის სტრესი და სიმშვიდის დაკარგვა, რადგანაც მე გადავედი იქ, სადაც არ არის ჩემი საქმე. ანუ მე ვცდილობ იმის შეცვლას, ან იმაზე ზემოქმედებას, რაც არ არის ჩემი საქმე, რის ზემოქმედებას არ არის ჩემი საქმე და ამის ალტერნატივა არის ის, რომ მე მოვლენებს მივცე იმის საშუალება, რომ იყვნენ ისეთები, როგორებიც არიან, მოხდეს ყველაფერი ისე, როგორც ხდება. ადამიანებს მივცე საშუალება, რომ მათ იფიქრონ ისე, როგორც ფიქრობენ, იყვნენ ისეთები, როგორებიც არიან, ჰქონდეთ ის აზრები, როგორებიც აქვთ, იცხოვრონ ისე, როგორც ცხოვრობენ და უბრალოდ არ ვეცადო, რომ ეს ვაკონტროლო და ამის საწინააღმდეგოდ ვიყო საკუთარ საქმეში, საკუთარ ასე ვთქვათ, საკუთარი კონტროლის ზონაში, მე რა მევალება, მე რა მინდა ცხოვრებაში, მე რისი გაკეთება მინდა და ამ შემთხვევაში ეს ისეთ შინაგან სიმყარეს გვაძლევს, რომ აი შორენა ამბობდა, რომ ისინი ცდილობენ, რომ მოაგვარონ ჩვენ ცხოვრებაში რაღაც და ისე რომ ჩვენ არაფერს გვეკითხებიან. იმ შემთხვევაში ხდება ეს, როდესაც ჩვენ
არ ვართ მყარად ჩვენს კონტროლის ზონაში, ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს საქმეში. არ ვიცნობთ საკუთარ თავს საკმარისად ისე როგორც უნდა ვიცნობდეთ. შეიძლება დაუშვათ არ ვიცოდეთ რა არის ჩვენთვის მართალი, რა არის ჩვენთვის სწორი და ამის მიღება შესაძლებელი არის, ამ პასუხების მიღება საკუთარ თავთან ურთიერთობით არის შესაძლებელი, რომ მოусმინოთ საკუთარ თავს, ავიმაღლოთ ცნობიერების დონე, გავაცნობიეროთ რა გვინდა ცხოვრებაში, რა არის ჩვენთვის მართალი, რა არის ჩვენთვის სწორი, რა არის ჩვენთვის ჰარმონიული, საკუთარ თავთან რა გვანიჭებს ჰარმონიას, სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში რა გვანიჭებს ჰარმონიას და ამის ერთგული ვიყოთ, როგორ დამავიწყდა გილოცავ. დიდი მადლობა, ზვიად გაიხარეთ, მეც გილოცავთ ყველას. შობა ახალ წელს. და ვიყოთ აი ამ აზრების ერთგული და ასევე მივცეთ სხვა ადამიანებს იმის უფლება, რომ ისინიც ფიქრობდნენ ისე როგორც ფიქრობენ. თუნდაც ჩვენ ცხოვრებაზე, თუნდაც ჩვენს გადაწყვეტილებებზე, მათაც მივცეთ უფლება გამოთქვან აზრი, მათი აზრით როგორ უნდა ვცხოვრობდეთ, ან როგორი გადაწყვეტილებები უნდა მივიღოთ, ან რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ. ამ აზრებს და ამ შეხედულებებს აქვთ არსებობის უფლება, მათაც თავიანთი ფუნქცია აქვთ და ამათი მიღებით და არა შეწინააღმდეგებით ჩვენ ძალიან საინტერესო რაღაც აღმოჩენა შეგვიძლია. ძალიან საინტერესო, ანუ შეგვიძლია საკუთარ თავს კიდევ უფრო ღრმად მოусმინოთ, სხვა ადამიანებს უფრო ღრმად მოусმინოთ, ანუ სხვა ადამიანებს საკუთარ თავს გავუგოთ და ჩვენ თავთან და მათთან კიდევ უფრო მეტად ვიყოთ ჰარმონიაში და ეს არის ცნობიერების კიდევ უფრო მაღალი დონე და მე ეს გამოვცადე საკუთარ თავზე ცოტა ხნის წინ, როდესაც ერთ საკითხს ვაგვარებდი ოჯახის წევრებთან ერთად და როდესაც აი ამ თემას დავიწყო საუბარი აღარ დამისრულებია, რომ მოვისმინე ის აზრები კარგად, რასაც შეიძლება მანამდე ფიქრებით არ ვეთანხმებოდი ან გამოხატავდი რომ ამას არ ვეთანხმებოდი, რაღაცნაირად ამ დროს აი ამის მოსმენით და არაშეწინააღმდეგებით მე აღმოვაჩინე ძალიან ბევრი საინტერესო რამ საკუთარ თავში, თუნდაც იმ საკითხთან მიმართებაში და მოვახერხე ის, რომ ჩემ თავთანაც ჰარმონიაში ვიყავი, ჩემს ახლობლებთანაც ჰარმონიაში ვიყავი და რაღაცნაირად საბოლოო ჯამში გავაკეთე ის რის გაკეთებაც მინდოდა, ისე რომ მეც კარგად ვგრძნობ თავს, ჩემი ახლობელი ადამიანებიც კარგად გრძნობენ თავს და რაღაცნაირად აი ეს სიმშვიდე ჩემშიც არის და მათშიც არის. რაც მარტივებს გააზრება, თუმცა მგონი საკმაოდ დროს მოითხოვს, რომ არ ნაღდაგოთ მათ ქმედებებს, ასე რომ მივიღოთ ყველაფერი. ეს მომენტალურად არ ხდება ზოია ნამდვილად. ამას სჭირდება თავისი დრო, თავისი პრაქტიკა, ასე ვთქვათ, მუშაობა და პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია გახსნილობა, რომ გქონდეს გონება, გული გახსნილი, რომ რაღაც მომენტში ჩვენ არ ვიყოთ მართლები. ძალიან კარგი კითხვა ბაირონ კეითის, რომელიც ძალიან მიყვარს, რომ მართალი მინდა ვიყო თუ ბედნიერი, მართალი მინდა ვიყო თუ თავისუფალი. ანუ თუ ჩვენ ვთქვით, რომ მაინც და მაინც მარტო ჩვენი აზრი იყოს მართალი, რომ ჩვენ ვართ სწორები და არა სხვა ადამიანები, ან დაუშვათ ისინი ისე არ უნდა იქცეოდნენ და ეს მართალი არის და მე დაუშვათ ან სხვა ადამიანები ჩვენ ცხოვრებაში არ უნდა ერეოდნენ და ეს არის მართალი და მე ამის მჯერა. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენს აზრებში ვართ იმდენად, ასე ვთქვათ, რაღაცნაირად იმდენად მყარად ვცდილობთ რომ ვიდგეთ, რომ სხვა აზრს არ უშვებთ ჩვენ ცხოვრებაში, არ უშვებთ, ან სხვანაირად აღარ უყურებთ რეალობას, ადამიანებს და ამ შემთხვევაში ვკარგავთ საშუალებას, რომ კიდევ მეტი თავისუფლება, კიდევ უფრო საინტერესო აღმოვაჩინოთ ურთიერთობებში საკუთარ თავში. ამ შემთხვევაში პირველ რიგში საჭირო არის მონდომება და სურვილი, რომ დავინახოთ იმაზე მეტი, ვიდრე აქამდე ვხედავდით, აღვიქვათ იმაზე მეტი, ვიდრე აქამდე აღვიქვავდით და ასე ვთქვათ, დავინახოთ იმის მიღმა რა არის, რისიც გვჯერა იმ ადამიანებზე, მათ შეხედულებებზე და გქონდეს სურვილი, განწყობილი ადამიანებს, გქონდეს იმის სურვილი, რომ ავიღოთ პასუხისმგებლობა საკუთარ ფიქრებზე და შევიცვალოთ. და ვიყოთ თავისუფლები, ბედნიერები და არა მართლები ამ შემთხვევაში და ამის პრაქტიკულ საშუალებას გვაძლევს ბაირონ კეითის სამუშაო, სადაც არსებობს ესეთი ინსტრუმენტი, რომ ვავსებთ ადამიანზე ან სიტუაციაზე, რომელსაც ჩვენ არ ვეთანხმებით, რომელიც ჩვენში გაღიზიანებას, ან ბრაზს, ან სტრესს, ან წყენას, ან გულისწყენას, სხვადასხვა უარყოფით ემოციებს იწვევს და შემდეგ სპეციალური კითხვების დახმარებით
ჩვენ ამისგან თავისუფლდებით, ისე რომ რეალობა რჩება ზუსტად ისეთად, როგორიც არის, ადამიანები რჩებიან ისეთებად, როგორიც არიან, მაგრამ ჩვენი ურთიერთობა მათ მიმართ იცვლება და ჩვენ კიდევ უფრო მეტად გაცნობიერებულები ვხდებით, უფრო მეტს ვიგებთ საკუთარ თავზე, სხვა ადამიანებზე და ჩვენ შემოდის უდიდესი თავისუფლება და ეს არის ძალიან დიდი თავისუფლება, რომ ყველაფერი დარჩეს რეალობაში ისეთად, როგორიც არის. და მე ვიყო ამასთან ჰარმონიაში. ანუ ყველაფერი კი არ შეიცვალოს ისე როგორც მე მინდა, არამედ ყველაფერი დარჩეს იყოს ისე როგორც არის. ადამიანები იყვნენ ისეთებად, როგორადაც ისინი არიან და ჩემში მოხდეს ცვლილებები და აი ამ პროცესის შემდეგ იმასაც კი ვაცნობიერებთ, რომ არაფერი შეცვლილა, მაგრამ იმ ადამიანში ვეღარ ვხედავთ იმას, რასაც ვხედავდით. მაგალითად, თუ ადრე გვწყინდა, აი ამ პროცესის შემდეგ ვეღარ ვხედავთ უბრალოდ მიზეს, რა უნდა გვწყინდეს მისგან. ან ვეღარ ვართ გაბრაზებულები, ვეღარ ვართ გულნატკენები, ვეღარ ვართ იმედგაცრუებულები, რადგანაც აღმოვაჩენთ, რომ ეს უბრალოდ ჩვენი ფიქრები იყო, ჩვენი შეხედულებები იყო რეალობის შესახებ და არა თავად რეალობა. ამიტომ აი ამის მიღმა ძალიან დიდი შესაძლებლობები იმალება და ამის საშუალებას იძლევა ბაირონ ქეითის სამუშაო, რომელიც საქართველოში ჩამოვიტანებ, თარგმნე ქართულად და ვაპირებ ასევე ბაირონ ქეითის წიგნის გამოცემასაც ამ თემაზე ქართულ ენაზე. ვისაც გსურთ, რომ აი უფრო მეტი მიიღოთ ბაირონ ქეითის სამუშაოს აი ამ ძალიან ძლიერი ინსტრუმენტის შესახებ და თქვენ ცხოვრებაში გამოიყენოთ, ამის საშუალება გეძლევათ ჩემს ონლაინ პროგრამაში და ასევე იმ ტრეინინგებში, რომელსაც ჩავატარებ 22 იანვარს მინდა რომ მასტერკლასი ჩავატარო ამ თემაზე. მოგვიანებით ავდებ დამატებით ინფორმაციას, სადაც შეგიძლიათ გაიცნოთ აი ამ ინფორმაციას და მიიღოთ მონაწილეობა თქვენს. და აი ზუსტად ზოია, რაც შენ თქვი, რომ ეს არ არის, ანუ დღეს და ხვალ ეს არ ხდება, თუმცა ყოველდღიური პრაქტიკით შესაძლებელი არის, რომ ჩვენ ჰარმონია მოვიპოვოთ საკუთარ თავთანაც, შინაგანი სიმშვიდე მოვიპოვოთ და ეს მიიღოს ორმხრივი, ანუ ჩვენ თავთანაც და სხვა ადამიანებთანაც. ისე რომ ისინი არ შევცვალოთ, ისე რომ ისინი არ შეიცვალონ, ესე გარედან და ჩვენი, ასე ვთქვათ, შინაგანი ცვლილებებით ისინი აუცილებლად მოყვებიან და ისინი აუცილებლად ასე ვთქვათ, ანუ ეს ჩვენი ცვლილებები შიგნით არსებული, მათზეც აუცილებლად აისახება. ხო, მაგრამ იმას აჩვენე, როგორი ადამიანი საუბრობს. როგორი ადამიანიც არ უნდა იყოს, ქეთი, ყველანაირ ადამიანთან შესაძლებელი არის, რომ ჰარმონია გქონდეს, მოვიპოვოთ და არ გქონდეს კონფლიქტი. უბრალოდ ეს ძალიან საინტერესო არის. ერთი არის, რაც ამბობს ადამიანი, რაც გამოხატავს, რაც გვეუბნება და მეორე არის ჩვენ რას ვიგებთ მისგან. ანუ მისი ნათქვამისგან, მისი ხმის ტემბრისგან, ანუ რა ინტერპრეტაციას ვაკეთებთ ჩვენ. ანუ სხვა ეს მარტივად რომ ვთქვა, ჩვენი ფიქრები არის, ასე ვთქვათ, შუამავალი ამ ადამიანთან ურთიერთობაში, ანუ რისი მჯერა მე ამ ადამიანის შესახებ, როგორი არის ის ჩემს თვალში, რას ნიშნავს ჩემთვის მისი ნათქვამი. ანუ ეს ყველაფერი, ანუ მხოლოდ ჩემი ფიქრებით ხდება აი ამის ინტერპრეტაცია. და იცვლება ეს ფიქრები, იცვლება ამ ადამიანის აღქმაც. და ჩვენი მიზანი არის, ასე ვთქვათ, ფუნქცია არის, რომ სხვა ადამიანებში საკუთარ თავს გავუგოთ და რას ნიშნავს ეს, რომ საკუთარი თავი ეს ნიშნავს მე ჩემი აზრით როგორი არის ეს ადამიანი, ანუ ეს არის ჩემი შეხედულება და ეს არის ჩემი გაგრძელება, ჩემი პიროვნების, ჩემი შეხედულებების, ჩემი აზრების თუ რისი მჯერა ამ ადამიანის შესახებ და ანუ იმ ადამიანში ჩემ თავს როდესაც მოვუსმენ, ანუ ჩემ ფიქრებს, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში ჩვენ ადამიანს ისე უბრალოდ ვერ ვუსმენთ, ვერ ვურთიერთობთ ჩვენი ფიქრების გარეშე, ხო? ჩვენი ფიქრი გვეუბნება, ეს კარგი არის, ცუდი არის, რას ნიშნავს მისი ნათქვამი, გვეთანხმება, არ გვეთანხმება, ეს ყველაფერი ხდება ჩვენი ფიქრებიდან გამომდინარე და ჩვენი ფიქრების მეშვეობით. ამიტომ როგორი ადამიანიც არ უნდა იყოს, თავარია ჩვენ ფიქრებთან ურთიერთობა დავალაგოთ და იმ ადამიანთან ურთიერთობაც ლაგდება. სულაც რომელსაც მეც მიყვარს ეს შეკითხვა. ანუ სიტუაციებში, როდესაც ფიქრობთ
ისე რაც იწვევს ჩვენს ბედნიერებას გამოდის, რომ ისე ვფიქრობთ, როგორც უნდა ვფიქრობდეთ და ის რო ჩვენთვის მართალია, ხო? ცოტათი ვერ მივხვდი ზოია, მეც მიყვარს ეს შეკითხვა. ანუ სიტუაციებში, როდესაც ვფიქრობთ ისე, რაც იწვევს ჩვენს ბედნიერებას, გამოდის, რომ ისე ვფიქრობთ, როგორც უნდა ვფიქრობდეთ და ისე, რაც ჩვენთვის მართალია, ხო? ცოტათი ვერ მივხვდი ზოია, თუ შეგიძლია კიდევ ერთხელ უფრო ისე კონკრეტულად რომ მომწერო, რომ კარგად გავიგო. კეთახმე, მაგრამ როცა სიტყვების აქციელს არ ემთხვევა, ამ შემთხვევაში როგორ უნდა დავალაგოთ ჩვენი ფიქრები. ანუ შეგიძლიათ კეთი რომ მაგალითი მომიყვანოთ, ანუ რას ნიშნავს თქვენთვის რომ სიტყვები დაუშვათ აქციელს არ ემთხვეოდეს. რა შემთხვევაში გულისხმობთ რომ უფრო კარგად გიპასუხოთ და შეხედავთ ჩემს გეგმას. აი მე ხომ არ გამომრჩა, ისე თქვენს მინდოდა. და ძალიან საინტერესო სხვათა შორის ბაირონ კეითის ინსტიტუტში ვსწავლობ დისტანციურად და ძალიან საინტერესო სავარჯიშოს ვაკეთებდით 28 დღის განმავლობაში. აი ეს სამი საქმე, როდესაც ვახსენე, ჩემი საქმე, შენი საქმე და უფლის საქმე. აი ამ შემთხვევაში ჩვენ თუ დააკვირდებით საკუთარ თავსაც, მე დავაკვირდი საკუთარ თავს, აღმოვაჩინე რომ ძალიან ხშირად ვიყავი ხოლმე სხვა ადამიანების საქმეში გადასული და მეტნაკლებად დღესაც ვარ, თუმცა ვცდილობ რომ დავუბრუნდე ხოლმე საკუთარ თავს. რომ ან ჩემი აზრით, ჩვენი აზრით, როგორ უნდა ცხოვრობდნენ სხვა ადამიანები, რაზე უნდა ფიქრობდნენ, როგორ უნდა ფიქრობდნენ, ან როგორები უნდა იყვნენ, რა გადაწყვეტილებები უნდა მიიღონ და ასე შემდეგ. ხშირ შემთხვევაში, ან თუ ეს ადამიანები ჩვენთვის ძვირფასი არიან, მათზე ვზრუნავთ და გვინდა კარგი და ამიტომ ვფიქრობთ, რომ მაგალითად დაუშვათ თავს უფრო მეტად უნდა მიხედონ, ან უფრო ჯანმრთელები უნდა იყვნენ, ან უფრო მეტად უნდა იზრუნონ საკუთარ თავზე და ასე შემდეგ, ხო? და ესეც სავარჯიშო იყო 28 დღის განმავლობაში, ყოველ დღე ყავდა ჩვენი მეწყვილე და ერთ რჩევას ვაძლევდით სხვა ადამიანს. მაგალითად, ჩვენს მეგობარს, რომელიც სიტყვაზე მაგალითად ის უფრო მეტად უნდა ზრუნავდეს თავის ჯანმრთელობაზე სიტყვაზე. და ამ ფიქრზე მუშაობდით და მე ვაბრუნებდით საკუთარ თავზე, რომ მე უნდა ვზრუნავდე უფრო მეტად ჩემს ჯანმრთელობაზე. და ყოველი აი ესეთი რჩევა, რომელიც სხვა ადამიანისთვის იყო გამიზნული, ჩვენი აზრით, სხვა ადამიანი როგორ უნდა ცხოვრობდეს, ან როგორ უნდა ფიქრობდეს, ან რას უნდა აკეთებდეს, იდეალურად ერგებოდა ჩვენ სიტუაციას და ჩვენს ცხოვრებას. ანუ თუ გვაქვს რჩევები სხვა ადამიანის მიმართ, ან ჩვენთან მიმართებაში როგორები უნდა იყვნენ, ან ზოგადად როგორ უნდა ფიქრობდეს, შეგვიძლია საკუთარ თავზე შევაბრუნოთ და დავინახოთ, რომ ეს კიდევ უფრო მეტად გვერგება ჩვენ და ისინი თავიანთ საქმეში თვითონ გადაწყვეტენ, რა არის მათთვის მართალი, რა არის მათთვის სწორი და ასე ვთქვათ, უფრო მეტად ჰარმონიული მათ ცხოვრებაში და ჩვენი საქმე არის, რომ ჩვენ დავრჩათ ჩვენ საქმეში და ის რაც ნახოთ ისიც გჯერა რომ ნახოთ სხვა ადამიანმა რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ თვითონ ეს ყველაფერი და ამ შემთხვევაში უფრო მეტ თავისუფლებასაც ვიპოვებთ, უფრო მეტ სიმშვიდესაც ვიპოვებთ და უფრო ასე ვთქვათ შვიდად ვართ საკუთარ თავთანაც და სხვა ადამიანებთანაც. ამიტომ ეს იყო ძალიან ძლიერი და ძალიან კარგი სავარჯიშო, რომელიც დამეხმარა, რომ გამეცნობიერებინა ეს ყველა რჩევა, რომელიც სხვა ადამიანისთვის მქონდა, იდეალურად ერგებოდა ჩემს ცხოვრებას, სინამდვილეში საკუთარი თავისთვის მქონდა, მაგრამ რაღაცნაირად ვჯეროდა, რომ ეს ჯერ სხვა ადამიანს უნდა გაეკეთებინა და მე უნდა გამეკეთებინა, ან თუ ის ადამიანი ამას გაითვალისწინებდა, მე ვიქნებოდი კმაყოფილი ან ბედნიერი. და ძირითად შემთხვევაში ესე გვაქვს ხოლმე გადაბმული, რომ თუ დაუშვათ სხვები იქნებიან უფრო კარგები, ან სხვები იქნებიან ისეთები, როგორები ჩვენ გვინდა იყვნენ, ან სხვები იცხოვრებენ ისე, როგორ ჩვენ გვინდა იცხოვრონ მათ, ამ შემთხვევაში ჩვენ ვიქნებით მშვიდად, ან ბედნიერები ვიქნებით და ეს ჩვენი შინაგანი მდგომარეობა გარეთ სხვა ადამიანების ქცევაზე და ცხოვრების წესზე გვაქვს მიბმული, რომელიც არის არასწორი, რადგანაც ამ შემთხვევაში სხვა ადამიანის საქმეში გადავდივართ და ჩვენი კონტროლის ზონიდან გადავდივართ იქ, სადაც ჩვენ ვერაფერს ვერ ვაკონტროლებთ და არც უნდა ვაკონტროლებდეთ.
ამიტომ ძალიან მომგებიანი არის და სწორი არის, რომ დავრჩეთ ჩვენი პასუხისმგებლობის ზონაში, ჩვენი კონტროლის ზონაში და უფრო მეტად ვიფიქროთ, რა არის ჩვენთვის მართალი და ასევე სხვა ადამიანებსაც მივცეთ საშუალება, რომ მათაც იცხოვრონ ისე, როგორც ცხოვრობენ და რაც არის მათთვის უბრალოდ ისინი მივიღოთ თავიანთი აზრებით, შეხედულებებით, თავიანთი ცხოვრების წესით და ეს არის შესაძლებელი და ამის საშუალებას გვაძლევს მე პირადად ამაში ძალიან მეხმარება ბაირონ კეითის სამუშაო, რომელიც ჩამოვიტანეთ თქვენთვისაც გამეზიარებინა და თქვენს ცხოვრებაშიც რომ შემოიტანოს მან ერთი ცვლილება და უდიდესი შინაგანი სიმშვიდე, ჰარმონია, თავისუფლება, რომელიც მიღწევადი არის და რის მიღწევის ძალაც ჩვენში საბედნიეროდ არის. ხედავ კომენტარებს, მართალი მინდა ვიყო თუ ბედნიერი. ამ შეკითხვას ვგულისხმობ, როდესაც ისე ვფიქრობთ, რაც ჩვენში ბედნიერებას იწვევს. ხო, შეგვიძლია ვიფიქროთ ისე, ანუ თუ სწორად გავიგე, რომ ავირჩიოთ, ასე თქვა, გაცნობიერებულად რომ ვიფიქროთ ისე, რაც ჩვენს ბედნიერებას შეუწყობს ხელს, ანუ დავრჩეთ ჩვენი კონტროლის ზონაში, მოусვიოთ საკუთარ თავს და ეს ამას მოაქვს ბედნიერება. თუ ამას გულისხმობ, ცოტათი ვერ გავიგე, შეგვიძლია ბედნიერება თუ სიმართლე. ხო, კარგით, მაინტერესებს თუ გაქვთ შეკითხვები, სანამ დავასრულებთ დღევანდელ ჩართვას, ან თუ რაიმე იყო გაუგებარი თქვენთვის, რომ იმაზე კიდევ უფრო მეტი ვისაუბრო, ან უფრო ღრმად ვისაუბრო, რომ კიდევ უფრო სასარგებლო იყოს თქვენთვის და მანამდე გაზიარეთ დღევანდელი ჩვენი ჩართვა, რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა მოისმინოს, მეტისთვის იყოს სასარგებლო, საჭირო, რომ ბევრმა მოძებნოს თავისი პასუხი, რადგანაც ყველა ჩვენგანს გვინდა, რომ ვიყოთ მშვიდად, ვიყოთ ჰარმონიული საკუთარ თავთან. აქაც არ მესმის, ძალიან მწუხარ რომ არ ისმის, სამწუხაროდ აქ ინტერნეტს ვერ ვაკონტროლებ, საქართველოში არ ვიმყოფები და როგორ ინტერნეტს მოვძებნე, ვიცი, ესეთი შემოთავაზება შემიძლია და ძალიან მწუხარ თუ არ ისმის კარგად. ვეცდები შემდეგი ჩართვა იყოს კიდევ უფრო კარგი ინტერნეტით, ასე ვთქვათ. კარგად ისმის, მადლობთ ზვიად უკავშირისთვის. და მომწერეთ თქვენი შეკითხვები, რისი მოსმენაც თუ რაიმე შეკითხვა გაგიჩნდათ აი ამ საუბრის დროს, ან რაღაც თუ იყო გაუგებარი, რომ უფრო გასაგებად ავხსნა, უფრო მისაწვდომი იყოს თქვენთვის და უფრო, ასე ვთქვათ, მეტი სარგებელი მიიღოთ. რასაც ვერაფერ მოიგე. კიდევ გაზიარეთ. ისმის კარგად, დიდი მადლობა. შეკითხვა იყო კიდევ ერთხელ გავიმეორებ, შორენა ხუციშვილი, ძალიან საინტერესო შეკითხვა, როდესაც ჩვენ თავზე ვმუშაობთ სიმშვიდის მოსაპოვებლად იმისთვის, რომ თავისუფლად შევძლოთ ზოგადად ურთიერთობები, საკმარისია მხოლოდ ჩვენ თავზე მუშაობა. სხვაებიც ხომ უნდა ცდილობდნენ და აცნობიერებდნენ. ოჯახის წევრებს გულისხმობ, რომლებიც იმის გამო, რომ ჩვენთვის კარგი უნდათ, ძალიან ერევიან ჩვენს პირად ცხოვრებაში და ისეთ ცდილობენ მოაგვარონ, რომ ჩვენ არაფერს გვეკითხებიან. თუ მარტო ჩვენ ვცდილობთ ჩვენ თავში ვიპოვოთ სიმშვიდე, ამისთვის ურთიერთობები ხომ არ იცვლება. გამოდის უნდა დაამთავრო ამ თემაზე მათთან საუბარი, ანუ ამ სიმშვიდის მოპოვება ხშირ შემთხვევაში ურთიერთობების და საკითხის დამთავრების ხარჯზე ხდება და კიდევ ერთხელ გავუკეთებ აი ასე თქვა შეჯამებას, რომ საბედნიეროდ სიმშვიდესთვის არის ერთი ადამიანი საჭირო და ის ადამიანი ვართ ჩვენ, ანუ ყველანაირი კონფლიქტის, უთანხმოების, სტრესის, ყველაფრის მოგვარება შესაძლებელი არის ჩვენში, საკუთარ თავში, ისე რომ გარემოება დავტოვოთ ისე როგორც არის, ადამიანებიც იყვნენ ისეთებად როგორებიც არიან და ეს არის უდიდესი შინაგანი ძალა, რომელიც თითოეულ ჩვენგანს გვაქვს.
და თუ დაუშვათ შორენა გვეკითხებოდა რომ თუ მარტო ჩვენ ვცდილობთ ჩვენ თავში ვიპოვოთ სიმშვიდე, ამით ურთიერთობები ხომ არ იცვლება. გამოდის უნდა დაამთავრო ამ თემაზე მათთან საუბარი. ჩვენ შეგვიძლია რომ ჩვენ თავში ვიპოვოთ სიმშვიდე და ვიპოვოთ სიმშვიდე როგორ, მივიღოთ რეალობა ისეთად როგორიც არის, მივიღოთ ის ადამიანები ისეთებად როგორებიც არიან, თავიანთი ფიქრებით, შეხედულებებით, თავიანთი რეკომენდაციებით. მეორე ნახევარში ეგულისხმება ლაშად მომწერე უფრო დადებითად, უფრო კონკრეტულად და გეტყვი და ესე იგი, როდესაც ჩვენ ხო სიმშვიდის მოპოვება შესაძლებელი არის იმით, რომ ისინი მივიღოთ ისეთებად როგორებიც არიან, ანუ რეალობა მივიღოთ ისეთად როგორიც არის, ყოველგვარი წინააღმდეგობის გაწევის გარეშე რომ ესე არ უნდა იყოს, რადგან თუ ესე არის, თუ ესეთი სიტუაცია არსებობს ურთიერთობაში, ესე უნდა იყოს, იმიტომ რომ რეალობა გვაჩვენებს, რომ ესე არის. და მის შეწინააღმდეგებით ვერაფერს ვერ მოვიგებთ, ასე ვთქვათ. ამის საწინააღმდეგოდ შეგვიძლია მათ მოვუსმინოთ, ამ შემთხვევაში, შორენა შემთხვევაში, მის ოჯახი შენ შეგიძლია შორენა რომ მოусმინო შენს ოჯახის წევრებს, რისი თქმა უნდა ამითი შენს ოჯახის წევრებს შენთვის, უბრალოდ მოусმინე იმ ფიქრის გარეშე რომ დაუშვათ, ანუ როცა უსმენ შეიძლება ქონდეს ისეთი ფიქრი, რომ ისინი ასე არ უნდა ფიქრობდნენ, ან ისინი ჩემს ცხოვრებაში არ უნდა ერეოდნენ, ან ისინი სხვანაირად უნდა ფიქრობდნენ, ან ისინი უნდა მეთანხმებოდნენ. აი ეს ფიქრები როგორცე გაწია და უბრალოდ მათ მოусმინო ყოველგვარი შეფასების, ან ყოველგვარი ზოგადად ფიქრების გარეშე. უბრალოდ მოусმინო და ამ დროს შეიძლება ისეთი რაღაც აღმოაჩინოს, ისეთი რაღაც მოისმინო მათ ნათქვამში, რაც აქამდე იყო მიუწვდომელი იმის გამო, რომ არსებობდა ფიქრი, რომ ისინი მე უნდა მეთანხმებოდნენ, ან ისინი სხვანაირად უნდა ფიქრობდნენ. ამ შემთხვევაში მათი მოსმენით, მათი მიღებით, მათი გაგებით შესაძლებელი არის რომ მათთან უფრო მეტი, ასე ვთქვათ, კონტაქტი დავამყაროთ, უფრო მეტად ჰარმონიაში ვიყოთ და ასევე საკუთარი აზრიც ვქონდეს, საკუთარი აზრიც დავიცვათ და რაღაცნაირად მათიც მივიღოთ და საკუთარი აზრიც წამოვწიოთ და რაღაცნაირად აი ეს დავაბალანსოთ და მივიღოთ სასურველი ჩვენს ცხოვრებაში. დიდი მადლობა მარია. საინტერესო. დიდი მადლობა ლაშა. სხვების მიღება გასაგებია, მაგრამ პირველ რიგში ჩვენი საკუთარი თავი უნდა მივიღოთ და ეს მგონი უფრო რთულია, ვიდრე სხვის ქცევების. როგორ მოახერხოთ საკუთარი თავის მიღება, მეგობრებს ვართ ჩვენი ყველა თვისებებით. Ați contat, სხვა ადამიანებს ვერ მივიღებთ თუ საკუთარი თავს პირველ რიგში საკუთარი თავი არ გვექნება მიღებული, რადგან ყველაფერი რაც სხვა ადამიანში არის მიუღებელი, პირველ რიგში არის საკუთარ თავში მიუღებელი. ჩვენ თავში მოგვარებულია ეს, ჩვენ თავში გადაჭრილია ეს კონფლიქტი, ეს ყველაფერი სხვაზეც აისახება და ჩვენ აღარ გვაღიზიანებს ის, რაც ადრე გვაღიზიანებდა, რადგან ვართ ჰარმონიაში საკუთარ თავთან და ვართ ჰარმონიაში სხვა ადამიანებთან. ჩვენ არ შეგვიძლია სხვებთან ჰარმონიაში ვიყოს საკუთარ თავთან, ჰარმონიის გარეშე ან ჩვენ არ შეგვიძლია სხვა ადამიანები მივიღოთ საკუთარი თავის მიღების გარეშე. ამიტომ ისევ და ისევ ეს ყველაფერი იწყება საკუთარი თავისგან, ჩვენ ვართ ის მთავარი ღერძი და სხვა ყველაფერი უკვე ადამიანების სიტუაციები არის ჩვენი გაგრძელება. რადგან ჩვენი ფიქრები მათზეც გადადის, ასე ვთქვათ, ჩვენი ფიქრები, ჩვენი შეხედულებების პროექციას ვაკეთებთ მათზე. ამიტომ თუ ჩვენ საკუთარ თავთან ვართ ჰარმონიაში, ეს ნიშნავს, რომ ასე ვთქვათ, ავტომატურად მთელ სამყაროსთან ჰარმონიაში ვართ. ამიტომ ისევ და ისევ ჩვენში არის ეს შინაგანი ძალა და ჩვენი თავიდან უნდა დავიწყოთ. და ვისაც ამის სურვილი აქვს, საუკეთესო რაც შემიძლია შემოგთავაზოთ, ეს არის ბაირონ კეითის სამუშაო და შეგიძლიათ მის შესახებ მეტი ინფორმაცია მიიღოთ ჩემს ონლაინ პროგრამაში, ასევე ჩემს ტრენინგებზე, რადგანაც მისი წარმომადგენელი ვარ ოფიციალურად საქართველოში და ჩამოვიტანე ეს ქართულ ენაზე, იმისთვის რომ თქვენთვის კიდევ უფრო მეტად მისაწვდომი იყოს და თქვენს ცხოვრებაში გამოიყენოთ ეს, მოძებნოთ და იპოვოთ საკუთარ თავში შინაგანი ძალა, რომ იყოთ ჰარმონიაში როგორც თქვენ თავთან, ასევე სხვა ადამიანებთანაც, მოიპოვოთ შინაგანი სიმშვიდე, რეალობა იყოს თქვენთვის მისაღები, ადამიანები იყვნენ მისაღებები ისეთებად როგორებიც არიან და ამაზე დიდი ბედნიერება მე მგონი არაფერი არ არის, რომ არ იყოს ეს კონფლიქტი და არ იყოს მიუღებლობა, უბრალოდ ჰარმონია საკუთარ თავთან და ასევე სხვა ადამიანებთანაც. სიმშვიდის მგონი. რა უნდა გავაკეთოთ, ჩვენ კი ვიღებთ სხვებისადმი, როგორც არიან, მაგრამ ისინი ცდილობენ
ისინი ცდილობენ ჩვენს შეცვლას, ხო? ანუ თუ ისინი ცდილობენ ჩვენს შეცვლას, ამის მიღება შესაძლებელია. რომ ისინი, ანუ თუ ჩვენ მყარავთ ვართ საკუთარ თავთან, სხვა ადამიანები ჩვენ ვერ შეგვცვლიან და ის ფიქრი, რომ ისინი არ უნდა ცდილობდნენ ჩვენ შეცვლას, ეს უფრო მეტად არის სადღაც შიში, რომ მათ არ შეგვცვალონ, ან ისინი ჩვენზე ძლიერები არ აღმოჩნდნენ, მაგრამ თუ ჩვენ საკუთარ თავს ვიღებთ ისეთებად, როგორებიც ვართ, ამ შემთხვევაში მათ შეიძლება გააგრძელონ იმის და რომ ჩვენ შეგვცვალონ, მაგრამ ჩვენ თუ მყარად ვართ საკუთარ თავში, უბრალოდ ეს შეიძლება რეალობა იყოს ისეთად, როგორიც არის ცდილობდნენ დაუშვათ ჩვენ შეცვლას, მაგრამ ჩვენ არ ვიცვლებოდეთ, იმიტომ რომ ჩვენი სიმართლე ნაგონი გვაქვს, ჩვენ საკუთარ თავთან ჰარმონიაში ვართ და ამის დარღვევა არის შეუძლებელი, იმიტომ რომ ეს საკუთარ თავს ჩვენ თავად მივანიჭეთ. ამიტომ აი წარმოიდგინე მარიამ, ვინც ცდილობს დაუშვათ ჩვენ შეცვლას იმ სიტუაციაში აი იგივე რო აღიქვა, იგივეს რო შეხედო იმ ფიქრის გარეშე, რომ ისინი ესე არ უნდა იქცეოდნენ. ან დაუშვათ მათ შეიძლება მე შემცვალონ, ან მე შეიძლება მათი გავლენის ქვეშ მოვექცე. ეს ფიქრები გვერდზე რო გაწიო და უბრალოდ ის ფაქტის რეალობა რო დატოვო, რაც დაინახავდი, რა შეამჩნევდი და ძალიან ბევრი საინტერესო რამ შეიძლება დაინახო. ან დაუშვათ რა მიმართულებითაც ისინი ცდილობენ შენ შეცვლას, უბრალოდ კარგად რომ მოусმინო, შეიძლება ეს იყოს სადღაც შენი შინაგანი დიალოგი, ან შენი ეჭვები საკუთარ თავთან მიმართებაში, ან სხვებთან მიმართებაში, რასაც ის ადამიანები ახმოვანებენ. ანუ ხშირ შემთხვევაში, რასაც საკუთარ თავს არ უმხელთ ხოლმე, ამას ახლობელი ადამიანები გვეუბნებიან, ამას ახმოვანებენ, ისინი ხმამაღლა ჩვენს შინაგან ჩუმ ფიქრებს, ასე ვთქვათ, რომელსაც არ უსმენთ ხოლმე და ეს შემთხვევაში გვაღიზიანებს, რადგანაც სადღაც საკუთარ თავს ვატყუებთ და არ გვინდა ხოლმე რომ მოусმინოთ საკუთარ თავს. მაგრამ თუ ამას მოусმენთ, ამას მივიღებთ, შეიძლება ძალიან საინტერესო გადაწყვეტილებამდეც მივიდეთ, ასე ვთქვათ, და პირიქით კიდევ უფრო მეტი გავიგოთ საკუთარ თავზე და ამ ადამიანებსაც. მოგესალმებით, ძალიან დამეხმარა უენ ექსელსა გადახედე. ძალიან დიდი მადლობა, გაიხარა. თქვენი სახელი მონადია თუ შეიძლება. ჩვენ სიდიდე ჩართვაში და ერთ სიდესთან ვერ მომედი ჰარმონიაში. შესაძლებელია სიდესთანაც ჰარმონიაში ყოფნა. 23 წლის ვარ, მაგრამ დიდი მადლობა მონაწილეობისთვის, დიდი მადლობა აქტიურობისთვის. შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გააზიაროთ, ვისაც არ გაგიზიარებიათ ვიდეო, რომ თქვენ მეგობრებმაც მოისმინონ. მათ შეიძლება მეტმა ადამიანმა ნახოს, რომ მათთვისაც იყოს სასარგებლო და მათაც მიიღონ თავიანთ კითხვებზე პასუხი. მე კი დღეს თაგემშვიდობებით, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. დღეს პასუხობდი შორენა ხუციშვილის შეკითხვას და შორენამ მიიღო 50 ლარიანი სერტიფიკატი, რომლის გამოყენებაც მას შეუძლია ჩემს ნებისმიერ ტრენინგზე, ონლაინ პროგრამაში, სემინარზე, ინდივიდუალურად მუშაობის დროს თუ ვორქშოპზე, ასე ვთქვათ, ჩემს ყველანაირი სერვისის გამოყენებისას შეუძლია რომ ისარგებლოს 50 ლარიანი ფასდაკლებით შორენას. ასე რომ თქვენს გამოგზავნოთ თქვენი შეკითხვები, ავარჩევ ყველაზე აქტუალურ საინტერესო შეკითხვებს და შემდეგ ლაივ ჩართვაში გამიხილავ კიდევ უფრო სხვა საინტერესო თემას. ნახვამდის. ჯანო, ძალიან სასიამოვნო არის. აბა ნახვამდის.